ვაქცინაცია არის ერთადერთი გზა ქვეყანამ დაძლიოს COVID-ით გამოწვეული სირთულეები. მხოლოდ ვაქცინაციის დახმარებით შევძლებთ დროულად დავამარცხოთ პანდემია და დავუბრუნდეთ ცხოვრების ჩვეულ რიტმს. მხოლოდ პირადი აცრა არის გარანტორი იმისი, რომ თქვენ ან არ გახდებით თავად COVID-ით, ან თუ გახდით, თქვენ არ დაგჭირდებათ ჰოსპიტალური მკურნალობა და თქვენ სიცოცხლეს არ დაემუქრება სასიკვდილო საფრთხე. ნებისმიერი 500 ადამიანის აცრა არის ასეთი მოდელირება გაკეთებული, საბოლოო ჯამში იძლევა ერთ გადარჩენილ სიცოცხლეს. ანუ ყოველი 500 აცრილი არის გარანტი იმისი, რომ ერთით ნაკლებ სიკვდილობას მივიღებთ. მოდით ვიყოთ იმ 500-დან ერთ-ერთი, რომელიც უზრუნველყოფთ თუნდაც ერთი ადამიანის სიცოცხლის გადარჩენას. ყველანი უნდა ავიცრათ. საქართველოში დათვლილია ასე, რომ მოზრდილი მოსახლეობის, რადგან ეს ვაქცინები ჯერჯერობით მოზრდილ მოსახლეობაზეა გათვლილი, სულ ცოტა 60% მაინც უნდა აიცრას, რომ მეტნაკლებად მშვიდად ვიგრძნოთ თავი და თუ აიცრება უფრო მეტი, 70-75%, რა თქმა უნდა, ეს კიდევ უფრო უკეთესი იქნება. ამასთან გასათვალისწინებელია, რომ ჯერჯერობით ვაქცინა არ არის ბავშვთა ასაკისთვის და მუდმივად აუცრელები, სანამ ბავშვთა ვაქცინები არ გაჩნდება COVID-ის წინააღმდეგ, არიან სწორედ ეს ჯგუფი ბავშვებისა, რომელიც აუცრელ მოსახლეობის საკმაოდ დიდ ნაწილს შეადგენს. ამიტომ რეკომენდებულია, რომ სულ ცოტა მოზრდილი მოსახლეობის 18 წელს ზევით 1,600,000 ადამიანის აცრა მაინც უნდა მოხდეს, რათა მცირე ცვლილება შევიტანოთ COVID-ის გავრცელებაში ქვეყანაში. მოსახლეობის სადღაც 30-40%-ის მოავადების შემთხვევაში დაავადების გავრცელების ინტენსივობა, როგორც წესი, იკლებს. იკლებს მანამ, სანამ ისევ არ დაგროვდება არა იმუნური ფენა, ანუ არ გაუქრებათ, ვინც გადაიტანა იმუნიტეტი იმ ადამიანებს, ან არ ჩამოყალიბდება ახალი თაობა, ახალი ნაკადი ადამიანებისა, რომელთაც უბრალოდ არ აქვთ იმუნიტეტი და მაშინ ისევ თავიდან იწყება პროცესი. ანუ ეს არის გაუთავებელი პროცესი, სანამ არ არის დაავადება ვაქცინით მართული. სწორედ ეს განსხვავება იქნება ეპოქაში ვაქცინამდე და ეპოქა ვაქცინის მერე, რომ ვაქცინა საშუალებას გვაძლევს, რომ მართოთ ეს პროცესი და შესაბამისად არ დაგვიგროვდეს ის კრიტიკული მასა არაიმუნური ადამიანებისა, რომლებიც დაავადების წრაფ და უმართავ გავრცელებას მოგცემს ქვეყნის შიგნით. ვირუსების ახალი ვარიანტები, როგორც ჩანს, შეიქმნა იმ მოკლე პერიოდის მანძილზე, რაც COVID-ი მსოფლიოში მძვინვარებს, და ეს ვარიანტები შეიქმნება მომავალშიც. დღეს არსებული ყველა ვარიანტის მიმართ, როგორც ამბობენ დარგის ექსპერტები, მოქმედი არსებული ვაქცინები არის ეფექტური. ეს ეფექტურობა რამდენადმე შეიძლება იყოს მერყევი, მაგრამ ყველა არის ეფექტური და იძლევა ზოგი ცოტა ნაკლებ, ზოგი ცოტა მეტ, მაგრამ საიმედო დაცვას COVID-ის მძიმე ფორმებისგან. ჯერ ნუ მოიხსნით, ცოტა ხანი აცალეთ, სანამ ჩვენს გარშემო ყველა არ აიცრება, ან არ აიცრება ყოველ შემთხვევაში უმრავლესი ადამიანი და მაშინ ყველა ერთად მოიხსნათ ნიღაბი.